მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ ძალიან მაგარ ვიდეოს, აგერ აი მშვენიერ ხალხთან ერთად. და რას ვიღებთ დღეს? სად შევდივართ? მოკლედ არის ძალიან დიდი თავშესაფარი თბილისში, ერთ-ერთი ყველაზე დიდი. ეს არის ჯეო სტალკერი, მისი დახმარებით ვიღებთ ეხლა ამ ვიდეოს, მეგობრებო, რომ არა ჯეო სტალკერი ამ ვიდეოს ვერ გადავიღებთ. სულ არის ხუთი გუნდი. ყოველ გუნდში არის ორი მონაწილე. მონაწილეები იქნებიან ხელშეკრულები და ერთმანეთის გარეშე ვერ იმოძრავებენ. სულ არის სამი ეტაპი სირთულეების მიხედვით. პირველ ეტაპზე მონაწილეებმა უნდა იპოვონ თავიანთი ტანსაცმლის ფერის გასაღები, რომლის შესაძლებლობითაც გადავლენ შემდეგ ეტაპზე. ის გუნდი, რომელიც ბოლოს იპოვის გასაღებს, გამოეთიშება თამაშს. მეორე ეტაპზე მონაწილეებმა უნდა აწყონ კარტების კომბინაცია, ზოგმა ოთხი კაროლი, ზოგმა დამები და ასე შემდეგ. ის გუნდი, რომელიც ვერ აწყობს კომბინაციას, ასევე გამოეთიშება თამაშს. ბოლო ეტაპზე მონაწილეებმა უნდა იპოვონ თავიანთი ტანსაცმლის ფერში ჩაცმული ადამიანი. ის გუნდი, რომელიც პირველი იპოვის ამ ადამიანს და გამოიყვანს, ის იქნება გამარჯვებული. ასევე იქნება დამალული კონვერტები ფულით, ვინც მოიპოვის, ფული გრჩებათ, მოკლედ რა. ეს არის ჯეო სტალკერი, როგორც ვიცი, ძალიან ბევრი ოთახია აქ. კი ბატონო, 135 ოთახი არის და გვირაბების ჯამური სიგრძე არის დაახლოებით კილომეტრ ნახევარი. ეს ორი ადამიანი შიგნით ივლიან, იმიტომ რომ იქ ხალხო არც ტელეფონი არ იჭერს, არც რაცია, ხო, არაფერი არ იჭერს საერთოდ რა. ხო, გამოიწერეთ ხალხო, გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო, ბიჭო. მემზადებით შესასვლელზე. წინ გველოდება ძალიან სერიოზული დაბრკოლებები. მე არა, მონაწილეებს და ისინი ეცდებიან რომ გამოვიდნენ თავიდანვე. ვინც ბოლო დარჩება, ის ვერასდროს ვეღარ გამოვა. ტელეფონი. ხო, აი ეგრე. ვეცდებით რომ ეხა ისე წავიყვანოთ, რომ გზა ვერ დაიზეპირონ. ესენი გაიარე, კაი ხარ, სო. ძალიან დიდი ორმოა ეხა მარცხნივ. რო ჩავალეთ შეიძლება ორივე დაიყიდოთ. ანუ ნახე რა ხელა შენ აქეთ გადუდგა. მოკლედ მეგობრებო, ეხა მოვედით ისეთ ადგილას, სადაც იწყება პირველი ეტაპი. გავანაწილებთ, ყველას აქვს თავისი ოთახი, განკუთვნილი ადგილი, საიდანაც იწყებს თავის გზას. მე მგონი გვეკაიფები არა? მე ის მაინტერესებს მოგებულზე რა არის, ანუ არ გახდა ეგ 35 თუ რაღაცა რომ დავიწყოთ? ერთი, ვეღარ ორი, სამი. დაწყებულია. რა ხდება? რა მაგარია ხო არ გადავ. ვაუ, დავიწყეთ? ეს შევინახოთ? ფლეში, დროზე. ნელა, მოიცა, ნუ ჩქარობ რა. რა ნუ ჩქარო? ნუ ჩქარო. ერთ აქ არაფერი არა, დასამალ. იქ ეხა რა იქ ახტებოდნენ ესენი დავიჯერე. რა ვიცი. კაი, გვასწრებენ ეგრე დაგვიმალავენ შიჩი. წამო ვაფშე სხვა მხარეს წავიდეთ ჯობია. ეს რა არის? რა. არა, წამო ამათ გავყვეთ და გავასწროთ. ვაიმე! დაგინახე თორე მაგრად შემეშინდებოდა. ვეჭველი ვიგებთ რა. ჩვენ ვეჭველი მოვიგებთ. მოგებული გვაქვს, მოდი, აქ. შედი. აქ ვეჭველი დატოვებდნენ ერთს. შევამოწმოთ. ვახ. მოდი, წამო, მანდ არაფერი არ არის. ვიღაცა ო, იცი. რა სიძახი? მაინც, მალე. კაროჩე, წითელი გასაღები, წითელი გასაღები. წითელი გასაღები ნაპოვნია და აი აქეთ არა, აქეთ შემოვიდა, უნდა ჩანდეს უბრალოდ რა, რომ ძალიანაც ისეთი არ დაგვერქას. ცოტა ისე ჩანდეს. არა ბიჭო, არ გამოჩნდება. ესე იყოს, მაინც რა, არ უნდა მე კეთილი ვარ, აი ესე, ბიჭო, კეთილი არ უნდა იყოს სულ, გეუბნები. აუ არა. რამე ამან დადო ჩემი ბრალი არ არის. ნებისმიერი ფერი პოვნა გვაწყობს. ხო, შეგვიძლია დავატრეინოთ, რო? კონვერტი. ჯიბეში ჩაიდე. ჩაკეცი, ჩაკეცი, ჩაკე მე პატარა ჯიბეები მაქვს, ჩაკეცი. შეიხედე იქაც. ოპა, მარტო ეს რა ოპ, ოპ, გურჯი გუნდის გასაღები იპოვეს, მაგრამ ჯერ შეგიძლიათ ახლა დაიხმაროთ, რომ თქვენი გასაღები იპოვონ. ბაზარია, წავედით ლურჯი ვიპოვოთ. აი, არაფერი არ მინდი მიგინდა. ნახე ძმებმა იპოვეს. არა, რატო არაფერი არ არის, რაღაცა უნდა ვიპოვოთ. არ შეიძლება. არ არის აქ არა. რაღაცა იცინიან ესენი და უეჭველი რაღაცა. რაღაცა გავმაზებთ. სამ მომწერა ბიჭებმა იპოვეს თუ რაღაცაო რა. ხო, ანუ დავიჯერე. აა იპოვე! მოიცა მე ეხა. აა, всё, მოკლე, მოკლე. რამე იპოვეთ თქვენ? თქვენ იპოვეთ? თქვენ რა მწვანე. წავედით. იქნება ვიპოვოთ ვინმე და გქონდეს ჩვენი. აი ახლა მოდი, აქ იქნება უეჭველი ერთი. აბა, ეგ არის. აიღე, შეჩემა, ეგ არის. თეთრებისაა. აი ჯიბეში, ჯიბეში, ჩვენ აგეთ ავწიე რა ცოტა. ეგ არის შეჩემა. კიდე მიდი, მიდი შიგნით, კიდე მიდი. აქ თუ თქვენი იპოვეთ ძმა და ბიჭო, ოთხი გადადისო პირველ ეტაპზე. ეს ეხ იცი რა გამოდის? რა გამოდის? ის გამოდის, რომ მინიმუმ გადასულები ვართ პირველ ეტაპზე, თუ არ იპოვეს, რა ვიცი. ლურჯი გუნდი! ლურჯი აქ არის? წითელი გასაღები მოგვაძებნიეთ და თქვენსაც მოგცემ. თქვენი გასაღები გვაქვს და წითელი მოგვაძებნიეთ და თქვენსაც მოგცემ. მოგვაძებნიეთ ხო და ლურჯს მოგცემ, ჩვენ გვაქვს. აბა აქვთ შემოთავაზება. მოგცემენ თუ წითელს ვიპოვებთ. თუ წითელს იპოვებთ. შენ ანუ ოთხივე ვეძებოთ ერთი ფერის გასაღები და მე თქვენ ლურჯს მოგცემ, თქვენ წითელს მოგცემ. წითელი ვიპოვნოთ და გასულები ვართ, რა გინდა? თეთრებს დაემშვიდობე. თეთრები აღარ არსებობენ საერთოდ. თეთრებს დაემშვიდობე. აი რაღაცა რასისტულად გამოგდის რა, ეხა ეგრეც არ შეიძლება. თეთრებს დაემშვიდობე. აქ სადღაც უეჭველი. ცოტა ისე ჩანდეს. არა ბიჭო, არ გამოჩნდება. აქ რას ხარშავდნენ? რადიაციული მოდი აქ ჩემი და აქ იმდენი სანახა. ამო ბიჭო, მარტივ ადგილებშია, მაგიტო იპოვნა მერე აი ამას სირთულის რა აქვს შეჩემ. გადაგვიმალეს. აუ, აქაც მიფსმული აქ დღეს არ მოკიდეს. არც მე, სულ რო იგი. რა დაუ? ჩემი ძმა. უთხრათ, უთხრათ. ოთხი კაცი დაგვეხმარება ძმა. ყვითლები, მაპოვნე წითელი და მოგცემ ყვითელს. და თუ გაპოვნებ. ბიჭებო, ბიჭებო, თქვენი გასაღები გვაქვს კიდევ. თუ არ თქვენ გიპოვიათ. თუ გაქვთ რამე, თუ არ და ჩვენი გვაპოვნინეთ და მოგცემ რა. განა ანუ მაგ. ანუ უნდა მოგაძებინოთ თეთრი მოგაძებინეთ და რატო არ მოგცემთ რა თქმა უნდა? არა, ეხა არ მოგცემ სანამ არ ეხა არა. მოგაძებინოთ? დავისწრებთ, ერთად წავიდეს, ერთად წავიდეს. აბა რა სხვა რა გზაა? თუ არ დამიცეთ ეხა თუ ორივე გავარტყებით ორივეს გყავდა არ ხო. ოპა, ჩემი დოკუმენტი. მეტი არ არის არაფერი? მწვანეები გვეხმარებიან რომ ჩვენი ვიპოვოთ თუ უნდათ თავიანთი. მოდი, მოდი, მოდი შუხს ჩავაგდოთ რა. რო იცოდეთ თქვენი იპოვეს და გადამალეს. გადამალეს? და იმან ვინც იპოვა და გადამალა, თქვენ ანუ ვერაფერს ვერ იზავთ, ანუ მისი არაფერი არ გაქვთ თქვენ. ბიჭო, შეიძლება რაღაცის ქვეშ დადეს და ეგრე თუ დადეს, ჩვენ ვერ ვიპოვით, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ იმას ვიზავთ და კაროჩე აზრი არა აქვს რა, ჩვენ გავალთ. რომელმა გუნდმა გადამალა? წამო, ფული შევთავაზოთ რა. მე მოგცემთ რჩევას რა. შეგიძლიათ თქვენ ეს კონვერტი შესთავაზოთ ლურჯ გუნდს. კაი. ლურჯი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ თეთრი გასაღები იპოვეთ. კონვერტს გთავაზობთ და მოგვეცით ის გასაღები. აა, რა იცი, მე ბაზარი არა. არა, არა, არ გვაწყობს რა. რატო არ გაწყობთ? არ გვაწყობს. ესენი დაიმახსოვრეთ ის რომ აქ ვიყავით რა. აქაც ვიყავით? ვერა. გულმოდგინედ ეზიე, გულმოდგინედ, მათი სწორედ შენსაც არ მოგცემ. საერთოდ არაფერი არ არის. სად არაფერი არ ჩანს. არცად არაფერი. მე და სმენდერა მგონი ვაგებთ. ბიჭო, არა, დამალულს ვერ ვიპოვით იტოქში რა. ლურჯი გასაღები გვინდა. ლურჯები ვიპოვეთ, მაგრამ არ გვიცნია. ბიჭო, ანუ გასაღები სად დამალეს არ იცით, ანუ დამალეს ვაფშე? ხო, დამალეს. კაროჩე, ჩვენ კაცურად იასნია ესე ვიქცევით რა. ამათ ვჩუქნით ამ გასაღებს და მწვანეებს ვუშვებთ. ბიჭებო, ბიჭებმა, თქვენ თეთრებმა მოგცეს? კი, თეთრებმა აჩუქეს გასაღები რა. პროსტა? კაი, გადახვედით უკვე. მომეცი გასაღები? აქეთ გადმოხვიდეთ. ყველა გამოდით, ყველა გამოდით. გარჩა ვინმე? ეხლა არის ესეთი ვითარება. თქვენ გაქვთ ორი გასაღები, ხო? თქვენ? ჩვენ არა. არ გაქვთ არავის. ამათ აქვს ჩვენი გასაღები. თქვენ ფული გაქვთ. თქვენ? ჩვენ გვქონდა და არც ერთი არც მეორე, მაგრამ ინფორმაცია გვაქვს. სად არის? ინფორმაცია. გასაგებია. ეხლა ნახე, თქვენ გეძლევათ ხალხო, მთლიანობაში ხუთი წუთი, რომ მორიგდეთ რა. სულ ოთხი გადადის, ერთი რჩება. ინფორმაცია აქვს ვინმეს წითელ გასაღებზე? კი. ვიცით ინფორმაცია, რომ მწვანეებმა მწვანეებმა მიაგნეს. მწვანეები გამოიწიეთ მაშინ. თქვენ ხო გაქვთ ყვითელი და ლურჯი გასაღები. თქვენ გასულები ხართ. ეხა მივდივართ, ყველა ვეძებთ წითელ გასაღებს, ვუპოვნით ამ ბიჭებს წითელ გასაღებს, ლურჯს გაგვიყვანს, ყვითელს გაგვიყვანს, თეთრები დარჩნენ წააგვენ. თეთრებს ჩვენ ვერ უღალატებთ, ჩანს. იმიტომ რომ ჩვენ წამოდი, რახან ამას ხო გაგვწირეთ ჩვენ. ჩვენ წავიდეთ ეხლა წითლები. თქვენ რატო გაგწირეთ? აუ, არა, ნახე, ესე რო გაწირეთ. მე ამ ლურჯ გასაღებს, მე რო წითელ გასაღებს ვიპოვე, ამას ლურჯ გასაღებს მივცემ. ეხლა წავალთ ჩვენ წითელს მოვიტანთ და მერე ვიბაზრებთ. ჩვენ მივდივართ თეთრთან ერთად ვეძებთ წითელს. ვიცით სადაა წითელი, ვანახებთ ოთახს, ანუ მიმართულება არ გვახსოვს უბრალოდ. უნდა მოვიპოვოთ წითელი ისევ და ესენი რას იზავენ? წითელს აქვს ლურჯი გასაღები. ჩვენ გამოვართმევთ ლურჯს და ლურჯი გვანახებს თეთრს, რა. იმენად წელი დაჭიანჭველა ვართ. წამო, წამო, წამო. ვა, აი ჯიგარი. ერთი. გინდათ ეს? დაში, დაში, დაში. თეთრებს აქვთ წითელი. ხო. შეუძლიათ მისცენ წითლებს. და მერე მაგრამ წითლები. რის სანაცვლოდ? არაფრის ტყუილა? გაუცვლიან ლურჯს. ლურჯებს გაუცვლით. ჩვენ გაგვიცვლიან. ხო, და სულ კი გაიტისკება ყვითლები გაიტისკება. ყველა პონჩი აზრი არ აქვს. მაინც საჭეჭევა. ნელა, უკან გაიწია, უკან იჭეჭება. ნახე. თეთრებმა დაითრიონ წითელი გასაღები. აქვთ. აქვთ, ხო. და მიცენ წითლებს. ხო, მაგრამ აი ამ გასვლაში რო ადგნენ და ყვითლებს დაუტოვონ, მე და ჩვენ და თეთრები ვრჩებით. ყვითლებს რო თავისი მიცენ წითლებმა, ხო? ხო და ჩვენ და თეთრები ვრჩებით და რას ამბობ, რომ ორი გუნდი დავრჩებით? ვერ რა, ვერ ერთი უნდა დარჩეს ხო და. გეუბნები რა. ისე დავალაგოთ, რომ ჩვენ ვერ მოხვდეთ ხოლმე. კაუჩე, იმენად ჩვენ უნდა გადმოგვცენ ლურჯი გასაღები და ჩვენ ლურჯი გასაღები მოგვცენ ჩვენ. არა, წითლებმა მოგვცენ ლურჯი გასაღები და მაგათ მივცეთ თეთრი და მერე ეგენი გადაწყვიტა რომ ყვითლებს მიცენ თავისი თუ თეთრს თავისი, გაიგე? რა, ლურჯში? всё. ჩვენ გავედით, წაიგეთ, ჩვენ გავედით. გავედით. ეგ არის რა. წავედით. დაში, დაში ბიჭებო! ბრავო! ნუ სამწუხაროდ ყვითლები დარჩნენ რა, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა რა. წავედით შემდეგ ეტაპზე. მწვანეები პირველები გავიდნენ, მოგეცემათ ფორა, რამოდენიმე წამი რა, რომ შევარდეთ, იმიტომ რომ აი ყველაფერი ძალიან ახლო არის. თქვენი არის ტუზები, თქვენი არის კაროლები, თქვენი არის დამები, თქვენი არის ვალეტი. 2 3, წავიდეთ. წამო, წამო რა გავიქცე. წამო რა რა გავიქცე. არ არის. ისეთი კარტებია, თეთრი კარტებია. აგი, ჩემი კაი, ერთი. აგი, მოდი, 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 მოდი. ტუზი და კაროლი ვიპოვეთ. სად არის? ეგ არის, ეგ არის, ვიპოვეთ. ვიპოვეთ. ოპა, სულ ეგ არის. წამო, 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 წამო. სხვა დამა არის. დამა. აუ მე გადავედი ბიჭო, რატო? ერთი კაროლიც არა, რა ოთახში. კაროლი რას სულ ერთი რამე იპოვე. ე, კონვერტი და ის ვალეტი, აი. და ვალეტი. რაღაც წითლებს დაჭერილი გვყავს ბიჭო. წამ, წამ. აი ხო ხედავ რა მარტო ადგილებშია, წამო რა, წამო. ხო და მაგას გეუბნები უცბად შედი გათვალირ. всё, წადი სხვა ოთახში, აქ აღარ აქ ვიყავით, აქაც ვიყავით. სხვაგან, სხვაგან, წადი აქ ნახე. აი, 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 აი. ხილა. ლაშა, მალე არ უნდა ეგ ერთი წამი. აქ კონვერტი კიდე. კიდე, კიდე რამე კარტი შეიძლება იყოს. წამო, წამო, წამო. სისწრაფე რა ეშვება. აი, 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 რა უიკებს ეჩება მოი. აქ უკვე იგივე ადგილებში რო ვართ სადაც ვიყავით. ეს არ ჩემი დედამიწა რამდენი გვაქვს? ორი გვაქვს კაკო, ხო? ერთი ვალეტი, ერთი ტუზი და ორი კონვერტი. აუ, მწვავეა, მწვავე. წამო მალე. ტუზი. რა არის? დამა არაა ჩვენი. არაა ჩვენი, მაგრამ წამო, წამო, სანამ გამოგვადგიო. აა, წითლები რა ვარ. ნახე ხალხი როგორ თავი ყველაფერს ეხებიან შეჭემო. არაფერს რო წამო, წამო რა სხვა თქვენ ადგილას ვალეტებს ძევნას დავიწყებდი ბიჭებო. მოჭო უნდა გავცვალო. აი წამო, მოდი იქნებ ეხლავე შევაცდინოთ ვინ მერე ბოლოს ყველა ჭკვიანია ხო იცი? მოდი წამოყოთ გამოვცვალოთ ერთ ორი კაროლი უნდა შეიძლება ერთი ტუზებს ერთ ტუზში გავცვალოთ და ერთი მოში წამო წამო წამო. აი აი დამა. ბიჭო, ჩვენები არ არის. ჩვენები იმენა არაა ბრატ. რა გიჭირდება? ჩვენ ტუზი? ხო. ტუზი გვაქვს. ტუზი გვაქვს. ჩვენ დამა გვაქვს. მე მიებარ. ერთი ერთში ბოლოს გავცვალოთ რა, მაგრამ თქვენ ბენეფიტები გაქვთ გაცვლაზე. წამო ჯერ კაცო. მოიცა ძმა. მე ბარემ რა მნიშვნელობა? ბოლოს ახარ მოგვცემთ. ჯობია ეხლავე გავცვალოთ. აგერ მაინც გამოვართოთ. მედი ხო. ეს დამაა? არ არის ეგ დამა. დამა ქ დამა ქ დამა. თუზი მომენტოზე დამა. აი რას იმას ჩემი შიმათ ეგ არის, კაი ბიჭი. ერთი გვაქვს. მომენტ ჩავდე ჯიბეში. წადი მარჯვნივ, წადი მარჯვნივ. რატო დამოყვები? თუ ეგ გავლენ დამას. აქ არის რაღაც. მაგას ბიჭი, ბიჭი. ოპა. კიდე ერთი გავაჭრეთ ვალეტი. ძალიან კაი, ერთი ტუზი გვინდა კიდე და ეგ არის რა. ტუზიც უნდა ვიპოვოთ. რა გაქვთ? თქვენი რომლები? ბოლოს გავცვალოთ. დამა. დამა? გვაქვს. მე ბოლოს თქვენ რა გავცვალოთ. გინდათ? ვალეტი. აქვე გავცვალოთ უცებ. არა, არა, წამო მოვძებნოთ სანამ არის დრო, წამო. ისინი ორი დამა მაქვს, თუ გავცვალოთ. წამო, წამო, ჯერ არ გიცვლით თითოეულში რა. ბიჭო, მერე ნახე, შეიძლება ყველას თითო-თითო რო გქონდეს, ყველას თითო-თითო რო არ გქონდეს. მაგრამ ანუ ლოგიკას არ აქვს მაგას, ან რანაირი აზრი ეხლა გაცვლით თუ მერე გაცვლით. კაროლი გაქვთ? ერთი გაქვთ კი მე. ერთი კაროლი გაქვთ. ხო. ვალეტი გვაქვს. ვალეტი გვინდა. კაროლს გავუცლი? ვალეტი რა თქმა უნდა, დამა ვარ. გავუცლი მე წითლება შემოგთავაზეს თქვენ. თუ კაროლს ვიცი. მოგვცემ ვალეტი წაიქცა. ორი წუთი წითლებთან მივიდეთ. ბიჭო, თქვენ რამდენი დამა გაქვთ? ორი დამა გაქვთ? თქვენ რეები ხართ? ვალეტი. ვალეტი გაქვთ თქვენ? კი. გაგიცვლით. კაროლში. კაროლი რამდენი გაქვს? მიე, ერთი ვალეტი გვინდა და კაროლს მოგცემთ. მიე, მიე, გეუბნები. დამა არ გაქვთ ანუ. აი, გენდობი. წამო, წამო. ერთი მივცეთ, ერთი მივცეთ. მოდი ჰა. მე ორი დამა. გენდობი ეხლა ამჯერად. მის. დიდი მალე ვქნათ, ხო? თქვენც გეჩქარებათ ჩვენც. წავედით. ჯიგრები, ჯიგრები. ნახე, თქვენ უნდა იპოვოთ. რამე უნდა ვიპოვოთ ეხლა ხო, რომ გავუცვალოთ. ადამიანი არა, უნდა იპოვოთ. არავის არ გუნდი, ავკითხებ უკვე. რომელსაც დამა აქვს. დამა, რომელი დამები გაქვთ? სამი დამა გვაქვს. ეგ ბიჭო ცუდად მიდეს ვაფშე ესენი რამე კარგად უნდა გაიღე. რამდენი გვაქვს? სამი კაროლი სამი კაროლი ტუზი და ვალეტი. всё, შეიძლება. მწვანეებიც გვიჭირავს ყურით და წითლებიც. ხო და ეხა ერთი კაროლი გვინდა გავუცვლით. ვინც მოგვცემს ხა ნახე, იმას გავუცვლით. ეს დამიკავე როგორმე, ეს ტელეფონი და შევინახავ ამებს კარგად. გამოდ, გამოდ. აქაც ნახე. ბიჭებო, კაროლს რო იპოვეთ, ტუზში გაგიცვლით. იმიტომ რომ ჩვენ ვალეტი გვინდა და ვალეტი კაროლ იმას აქვს, კაროლს. არ არის, არ არის, მანდ არ იქნება. წამოვდი, წამოვდი, წამოვდი. წამოვდი. ო, საღო ბრატ, საღო. ეგ, რამდენი ვალეტი გაქვს? ერთი რა, ერთი. დავაი, გავცვალოთ. არა, ნუ ჩემ თეთრებს. всё, წავიდეთ. ხო, მორჩით, წაღორთ, წაღორთ. მორჩით და თან ერთ კონვერტს კიდე წამოვიღებთ. ნახე კიდე რა გვაქვს ზაპონი. ჩვენ გვაქვს ერთი მწვანეებიც არიან შარში. ბიჭებს უნდათ ეხლა ტუზი გაცვალონ ფულში. მწვანეები არიან ტუზები. იასნა. მწვანეები არიან ტუზები. ეხლა ვიპოვნეთ. კონვერტი გაქვთ? ფული გაქვთ? კი. გინდათ ტუზი იყიდოთ? ტუზი რო ვიყიდოთ? გვაქვს უკვე ტუზი და ორი რაღაც გვინდა. ძალა გექნებათ მწვანეებისო, ჩვენ მოვიდეთ რა. აი, მივდივართ მაშინ. არა, გვაძლევთ. აა, მალე გავიდეთ. ხო, ცვლით. თითო კონვერტში 50 და 100 ლარია, ხო? ე პლუს 50 ჩემი ტუზი. ვალეტი თუ გაქვთ ორ ტუზში გაგიცვლით. თქვენ თუ ეხა ერთ ვალეტს მოგცემთ, ჩვენ ორ ტუზს მოგცემთ. ერთი ლურჯები გავიდნენ უკვე, ლურჯები გაგვიდნენ. ჩვენ უკვე აქვს ყველას ჩვენი კარტები აქვს. ამათ ორი აქვს, თვითონ რა უნდა ვქნათ აბა ეხა მითხარი კაცო. არაფერი. იმათი კარტები უნდა ვეძებოთ და გავუცვალოთ. გვეჭველი ვიპოვეთ. ტუზებიც გვაქვს და დამებიც. დამა ნაპოვნია. იქნებ მეორეც იყოს სადმე აქ ხო? ანუ შეიძლება ნაპოვნია რა. არ არის ნაპოვნი ყველაფერი. აი ეგ მინდა და ვსიო და უკვე იმედი მექნება რა ტყუილად რო არ დავდივარ. ოპა ჩემი ე ვალეტი. წავიდეთ. ჩვენ დამა არ გაქვთ? წამო. რა? ჩვენ გვაქვს. რა გაქვს? ვალეტი. სო, ეგ არის, გავცვალოთ რა ეგ არის. გამომართლება. გაცვალეს ერთმანეთში ვალეტი დამა აქვს, ვალეტია წითლების, დამები არის თეთრების და გაცვალეს და მოიგეს. მწვანეები დარჩნენ ისევ. აჰა. მოიგო! ხო, წავედით ბიჭებო. მწვანეები გავარდნენ. მწვანეები გავარდნენ და შემდეგ ეტაპზე გადავიდა წითელი, ლურჯი და თეთრი. წავედით. მოკლედ ეხლა მივდივართ. აი ეს სამი ოქრო ადამიანი უნდა დავმალოთ და ბიჭების აბა რო არ ნახონ, ვკეტავთ კარს. კარგად იყავით, აბა თქვენ იცით. მოკლედ ერთი კაცი დავბანეთ. აი აქ.. ცოტა იქ თუ ანუ იქ კუთხეში მივიწყი მერე. ამას დავაყოვნე. აბა ამის უკან თუ შეზღვრები. ძალიან მაგარი კაცია. სახო. გვეშველა? ხართ ხოძე? კი, ხოძე. ის ადამიანები, ვინც უნდა იპოვოთ, უკვე დამალულებია. აქ არ არის მხოლოდ ის, რომ იპოვეთ. არა. რო იპოვით, უნდა გაიყვანოთ კიდევაც. სულ გარეთ უნდა გაიყვანოთ, ლაშა. რო იპოვი შენიანს, ლურჯ ფორმიანს რო იპოვი, გარეთ უნდა გაიყვანო. ამის იქით არის გასასვლელი სადღაც. არ არის ძალიან რთული. ამ დერეფანში აღარ ვბრუნდებით არავინ. ხო, აქეთ всё, აღარავინ აღარ მოbrunდება. всё, წავედით? მე არ გვაქვს ფორა? არა, წავიდა, დაიწყო. წადით ბიჭო. უკან. წამო ჩვენ იქით წავიდეთ. აა იქით არ შეიძლება წამო. წამო. აქეთ არ შეიძლება? წამო. არ არის იქ შეგიძლია წასვლა. დავჩი, მაინც რა დავჩითო ერთი წამი. აქ ვაიწრე ვიღაც. აქ ვიღაცა იქნება. ვახ, ჩემი, არ გამოხდეს ვიღაც. სად ვარ ბიჭო? კაროჩე ყველაზე ბნელ ადგილებში რა. წამო აქეთ ნახეთ რა დაიხარე. არ არის მანდ? არა. აი წამო აბა აქეთ. ორად ორი მეგობარიო. მე არ ამოყვევ. ხილად. ო. ლურჯო არ არის მანდ, არა ყველა ერთი. იქნება რამე და არ არის, არა. სადღა უნდა შეიძინო. ცოტა იქ თუ ანუ იქ კუთხეში მივიწრი მერე. ნელა ჩადი დამიჭირე ამას. არა, არა, ხო? კაი, წავედით იქით ეხლა. წამო ჩემი გა. ტყუილა მოვივა, მოვედი. გამოიწვია. ე, აბა. ვა, წამო, დაკეტე. აქეთ ნახე, ოთახია. ოპა, წამო ჩემი ძმა. წამო, წამო. თითრი. აგ იდგა? აქ მეტი არავინ არ არის თან, ხო არ წავედი თითობში რა. უცებ, ქარი საიდანაც უბერავს? ყველა იქით გაიქცა და მარტო თეთრები წამოვიდნენ აქეთ. ჯერ ეგ რა სიგიჟია, რა დამთხვევაა და მერე აი ეს რო დაინახა იმან. მარტო თეთრი არის აქ დამალული? მარტო თეთრი არის აქ. აჰა. სო ეხლა უნდა გააგნოთ გასასვლელი. ხდება მეგობრებო, იმიტომ რომ კარგი ძალიან აზრი არ აქვს, ვერ პოულობ. მოდი რა. ლურჯები, მოდი. აზრი არ აქვს, მინიშნება უნდა მოგვცე. არა. ძალიან ლაითი ლაითს მოხსე. კაი, ლაითს. კაი, ლაითს გაძლევთ ორივეს. კარგად მომისმინეთ. ბინძურ ადგილებში არა, ლურჯი. რაღაც გავა. ესე გეტყვით რა. სითეთრე. ხო, სითეთრე. ხო გითხრათ. ერთი გითხრათ. წყალი. წყალი სად იყო ჩემი კაი? სითეთრე. ბალო. იპოვეს რა. წავედი. იპოვეს! იმენა ბრატ. ეგრევე. ვა, სინათლე რა კაია. მაინც მოვიგეთ რა. დიდი ისტორია გავიარეთ, მაგრამ მოვიგეთ. ჩვენმა თვალმა მოიგო ძმაო. აი როგორ შეამჩნიე ეგ? რა გითხრა, რა ვიცი, დავინახე რა. მაგრამ ერთი წამი და всё, ანუ დავთავრდებოდა ჩვენთვის ყველაფერი უეჭველი. იქ რო გამოვივლდნენ, всё, იქ აღარ მიბრუნდებოდა. ყველაზე რთულ ადგილას დავმალეთ მათი ადამიანი. ეს კაცი ყოველ დღე დადიოდა მან თითქმის. მე 10 წლიდან ვიპოვე ის ოთახი სრულიად შემთხვევით და აი მეთქი მაგას უეჭველი ვერ იპოვიან და პირველი ეგ იპოვეს. ძალიან დიდი მადლობა. აი მართლა ძალიან დიდი ხანია ვიღებთ და ძალიან დავიღალეთ. გამოიწერეთ არხი, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ავიყვანოთ 15,000 ლაიქზე და გპირდებით, რომ შემდეგ ნაწილს შემოგთავაზებთ.